Metalurgiul carhanașii ar aris cu amlis gamtovi pil trebuie. Ar arsebops aranairi ragat sațina am de gust sașoale bebita pirda bira damianebi. Am și arian gahoulebi. Camurulebi dadian. Sigliusi ihedebian arag, airțina gebi arag, individualuri dați sașoale bebi. Cacniat marto, ceaphutebi. Da, ertader tiheltatmani. Sva aranairi. Aranairi sașoale bebi argașniat, arian cu amși. Ez cu amli gadmodi și gnit. Șenobași, samlaus, adamianet da. Tu ai gămut, am vrut să ai mășem cu a pixile boli. Agur, tanam șumlebi, am buven, ak, indoeli, eronevis, mokalake, aiam gausadlisi, gausadlisi, ecologiuri, pirobebis gamo, kardaitsuala, magram, ez sakme, mia puce, cestu, mia ciumates. Oficialurat, spamizezi, ikna, da sahile boli. Danarceni, ogurt sa se ticuen uicitro, ramudeni mi-e drisuca, mohta, apet kebar, ogurt sa nam șomle bi amboben, bagram sa bed miro, dar au inar dașa ve bula. Element aruzie, halpo, satir pareșuze, uznamerit sau cuneși, arunda cu sau barita, catmist unima in sunda condes, investorul va s-o ibrale, halpi, ro, caciru, saxa și nes, piruele satir pareșuze, toalet sa cremus. Eha, tu vin mem, dinare gang și era mes miciouli, hocim dinare gang smevergamul. Meore, esaris, spestansat smeli, esaris, duši, da sabani sa șoleba, da, am mosahleobis, problema, rom, filtre bi da akinos, rom, gazmendili, osesi sarakui, gamuna bulki, da baușovi, arec amlebodes, da čenișulebi, arec amlebodes. Tu amas, arakama opileps, biznesmeni, da investori, ișcentuis, biznesmeni, da investori, arare. Isaris, monatom plobeli, verce economic, isus, da verce europeus, verapes, carsverga, da verce. Anu, pirmali, handlonel bankopsro, șudit hanat șomeli, da, tau isupresi, mizgamoro, isini, ukano, no, kmede biskel mouco de bden, schuat hanam șromlec, da isini amboben rom, da arguie, sergoli, șina ganat. Arenele ucraine pe care le-am scris, halte armă, ucidem, da, mi-am scris, bolul meu, mane, halte, tu am ucraine pe care le-am scris, mole, mă ucidem, da, uzam, mi-am scris, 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 mi-am Procăușirea comitetului Seuri da. Ce ulebri? Procăușirea de un amim din Arun sunt carhanași. Ana, ce este idol ca să mița? Ana, ce este idol la Halhi? Vermo mița ulebi taca. Am o tonic puncte bi. Pirul da ce e heba. Ațul Nicnes. Tehnologiuri. Usa plăbi zomebi. Tehnicuri. Usa plăbi zomebi. Es zomebi. Hovot vizi hot ațul. Ubralo ჩვენ მათი მოთხოვნების შესაბამისად ვიცხებთ ამ ზომების გაუმჯობესებას და ეს პუნქტი დაკმაყოფილებული იქნება. ხო, გაგვაჩნია ფილტრები, გამონაბოლქვის პრობლემა იყო ძალიან აქტუალური მოსახლეობის მხრიდან. ჩვენ გვაქვს 500,000 კუბური მეტრის სიმძლავრის გამწვევი სისტემა, რომლის ორი ეტაპის ამუშავებულია და ამ დროისათვის ის შეუძლებლად ფუნქციონირებს. შემდეგი ეტაპები გზის პიკეტირების მოხსნის შემდეგ იმ დროსვე და იწყება მასზე მუშაობა. აღმოჩნდა მდინარე ტექნოლოგიური პროცესების დროს ქარხნის შვიდმა თანამშრომელმა თვითნებურად მიატოვა სამუშაო ადგილები და მოუწოდეს სხვა თანამშრომლებსაც ანალოგიური პროცესებისთვის. შესაბამისად, ვინაიდან მასიდან ადგილი ჰქონდა შრომის შინა განაწესის დარღვევას, საწარმოს ხელმძღვანელობის მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება მათთან შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის შესახებ. Da, ce e ხება მათი აღდგენის მოთხოვნა, რაც ეს აღნიშნული მოთხოვნა კაფიცვაზე, საწარმოს ხელმძღვანელობის მიერ ამ ეტაპზე აღნიშნული მოთხოვნა არ კმაყოფილა. თქვენ აღნიშნეთ შინაგანაწესი, რომლის საფუძველზეც ეს ადამიანები განთავისუფდნენ. აღნიშნული შინაგანაწესის შესახებ თვითონ თუ იყვნენ ინფორმირებული და აქვთ თუ არა ყველა მათგანს ხელშეკრულება დადებული, ნაწილი ამბობს, რომ ხელშეკრულების დადება მას ამ აქციების შემდგომ მოთხოვეთ და ასევე მაინტერესებს კანონის მიხედვით როგორ რეგულირდება, როცა აქცია მიმდინარეობს, თანამშრომლები აწყობენ, ანუ გაფიცვას აწყობენ, ამ შემთხვევაში ითვლება თუ არა ეს სამუშაოს თვითნებურად მიტოვებად. შრომითი ხელშეკრულება, შრომით ხელშეკრულებაში არის მითითებული, რომ საწარმოს შინაგანაწესი
არის ხელშეკრულების შემადგენელი ნაწილი, არსებობს დოკუმენტი, სადაც ყველა საწარმოს თანამშრომელი ხელმოწერით ადასტურებს, რომ გაცნობილია საწარმოს შინაგანაც ეს. Რაც შეეხება აქციის გამართვის დროს მათგან თავისუფლებას, უნდა გვახსენოთ, რომ შრომის კოდექსით დასაქმებულები უფლებამოსილები არიან გამართონ აქცია, მათ შორის გამაფრთხილებელი აქცია, მაგრამ აღნიშნული შესახებ საწარმოს უნდა გააჩნდეს შეთხოვინება აქციის გამართვამდე სამი დღის ადრე. მაგრამ ამ შემთხვევაში ისე რომ საწარმოს ხელმძღვანელობა საერთოდ არ იყო საქმის კურსში ჩაყენებული, თვითნებურად მოხდა სამუშაო ადგილების მიტოვება და საწარმოს ტერიტორიის დატოვება. ეს არის შრომის შინაგანაწესის დარღვევა. შესაბამისად, როდესაც ერთ-ერთი მხარის მიერ ირღვევა შრომის ხელშეკრულების პირობები, საქართველოს შრომის კოდექსის 25-ე მოხდის თანახმად, დამსაქმებელი უფლებამოსილია ამ შემთხვევაში შეწყვიტოს დასაქმებულთან შრომის ხელშეკრულება. Რომ ინვესტორის ხარჯზე, ვინაიდან ინვესტორი ჩამოიყვანო და ამით ადამიანების ჯანმრთელობის ხარჯზე, თუნდაც იმ თანამშრომლების ასე ვთქვათ გაუსაძლებელი პირობების ხარჯზე ბუნებრივია ხო ეს ვიზან შეუწონავი და აქედან გამომდინარე არ აღგულია რომ სამართლებრივად სწორია.